მოგესალმებით ბატონებო და თალბატონებო, ბაზრის თანამგზავრებო. მოგესალმებით სამეგრელოს გულიდან, ცენტრიდან, ზუგდიდიდან, ბულომაძის ქალაქიდან, დღეს კუბათმოყარე კუთხიდან საქართველოსი და დღეს 2015 წლის 2 სექტემბერს თოლებიდან, სამხრეთის რაიონის სოფელ თოლებიდან გამოვიმართა მაღალწარმომადგენლობითი დელეგაცია სამეგრელოსა და სვანეთის ღირსშესანიშნაობების სანახავად. აღნიშნავთ მიემართებით ენგურჰესისაკენ, ენგურჰესის თაღოვანი კაშხალის დასათვალიერებლად და მივდივართ სვანეთში, უშგულში, ევროპაში ყველაზე მაღალ დასახლებული პუნქტის სანახავად. მასაშე დროებით გამშვიდობებით, განვაგრძოთ მოგზაურობას. ვიბაზრო მიშა. აი, აფხაზეთი, ქეთარი აფხაზეთი. მოკლედ, ძვირფასო მეგობრებო, მიმდინარეობს ჩვენი მოგზაურობა სამტრედის რაიონის სოფელ ტოლებიდან ბესტის რაიონის მიმართულებით. ჩვენ ვიმყოფებით წალენჯიხის რაიონის ტერიტორიაზე. ეს გახლავთ ენგურის ჰიდროელექტრო სადგური, ენგურის თაღოვანი კაშხალი, რომელიც ევროპაში არქიტექტურული და საინჟინრო თვალსაზრისით ერთ-ერთ უნიკალურ ნაგებობად ითვლება. მისი მშენებლობა დაიწყო 1971 წელს და დასრულდა 1978 წელს. არის უნიკალური ნაგებობა, დაახლოებით 300 მეტრამდე კალაპოტის სიგრძე, გახლავთ 300 მეტრზე მეტი. გამოიმუშავებს 13 მილიონ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას. აქვს 5 აგრეგატი, 5 აგრეგატისაგან შედგება. აგრეგატები ტერიტორიულად მდებარეობს ოკუპირებულ გარის რაიონში, აფხაზეთის ტერიტორიაზე. ენგურჰესი არის საქართველოს სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი და ის საქართველოს ენერგო სიმძლავრეების დაახლოებით 60% გამოიმუშავებს, ანუ ადგილობრივი ელექტროენერგიის მოთხოვნილების უდიდეს ნაწილს საქართველოს მოსახლეობისას აკმაყოფილებს ენგურჰესი. წავიდეთ, ნახოთ, დავათვალიეროთ ეს უნიკალური ნაგებობა. აიხარეთ, მადლობა.
კი ბატონო. ძალიან მაგარი მოგესალმებით ჩვენ მეგობრებო. ნაცალ ბატონო, რა შეწყვეტე. მოკლედ ჩვენ ახლა მოვედით ენგურის თაღოვანი კაშხალის სანახავად და თანამშრომლები გვეუბნებიან რომ კალაპოტის სიგრძე არის 825 მეტრი, ანუ წყლის სიღრმე სავსე მდგომარეობაში, როდესაც წყალმარჩხია მდინარე და რეალურად ყველა აგრეგატი მუშაობს და ყველა ტურბინა სრული დატვირთვით მუშაობს, შეადგენს 271 მეტრს. ხო არ მეშლება, ხო ესე არის? დიახ. არის უნიკალური ნაგებობა და თვითონ წყალსაცავი სიგრძე სადესკერა სვანეთისკენ მიემართება დაახლოებით 35 კილომეტრია და ესე დათვირთვით რო იმუშაოს. ერთი არის სადაგებო საფაში არის. ერთი აგრეგატი გამომშავებს 250 მეგავატს, 4-ვე რო სრული დათვირთვით რო იმუშაოს 1000 მეგავატს გამომშავებს. 1000 მეგავატს გამოიმუშავებს და მე რამდენადაც ვიცი აგრეგატები ტერიტორიულად მდებარეობს განსაიენის ტერიტორიაზე, აფხაზეთში, ოკუპირებულ აფხაზეთში. ძალიან კარგი შენიერი სანახაობა. მოკლედ ენგურჰესის თანამშრომლები გვეუბნებიან, შემოგთავაზეთ, ძალიან დიდი სულობდათ რომ გამოგყვებიან ტრანსპორტირებით, მოგვემსახურებიან და დავათვალიერებთ ენგურჰესის თაღს, თაღოვან კაშხალს. არა, ქვეიდან მასკით, ანდაკაი. მოკლედ ბატონი გია შამუგია და თქვენი სახელი გვარით შეიძლება? მიქავა კობა. კობა მიქავა, ენგურჰესის თანამშრომლები, ახლა ჩვენ წაყვებიან და დაგვათვალიერებინებენ თაღოვან კაშხალს. აი. გახლავთ უშუალოდ ჯებირი და თაღი ამ აშხალისა ჰიდროელექტროსადგურისა. აი ეს ოპერატორს თხოვ დააფიქსიროს ეს თეთრ ხაზოლად, რაც გაყვება მთებს, ეს მიანიშნებს იმაზე რომ ჩვეულებრივ სტანდარტულ მდგომარეობაში ენგურჰესის წყალმარჩხის სიმძლავრე უწევს იმ ზოლამდე, ანუ იქამდე შეუძლია გაივსოს წყალს, ანუ ენგურჰესი შეიძლება შეივსოს აი იმ თეთრ ზოლამდე, რაც გაზდევს მთლიანად მთებს. აქეთაც თუ შეიძლება კადრი და იუნესკოს გადაწყვეტილებით სოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაში არის შეტანილი ენგურჰესი. ეს გურულია რა თქო? სამტრედიეთ საინა, თვითონ სამტრედიეთა თუ? არა, ჩვენ სოფელი ადრე უწოდა ჩოხატაურის ადრე გურიას უწოდა ძველად და მერე მიამკვიდრეს სამტრედიეთ თუ გურია. და რატო თქვენ ცა აღზე აგიდული? მე შეიძლება ცოტა გადამეღე. ოკეი. ნახევარი მერელი ვარ აუკნა. ანუ ხე ჩაუდი ან ეს წავა წავა ის ანუ აქ ახლა რომელი აქეს დაუწევს. ჩემი ანგესი კი დაუწევს. ა დაუწევს. აი, ისე იქნება, ერთი 30 მეტრი თუ ძერა ხარ. წყლამდე არის ხო მაგდენე? არა, არა, არა. ანუ მიშულამდე აქია 12 მეტრი. აა. ანუ შესაძლოა შეკრები ისე. ანუ. ისე იქნება. აუ, დავი, შეიძლება ხოლმე, მე შედა. აუ, ეს შენი მასა გადამიყარა. ეს ნიშნად გინდა მაკა.
მოგიგებთ ჩვენ ეხა გადავინაცვლებთ თაღოვანი კაშხალის უკიდურეს მარჯვენა კუთხეში საიდანაც კაშხალის კედელის ფონი ჩანს ძალიან კარგად რომლის სიღრმე არის 271 მეტრი ანუ წყალის მასა რომელიც აწვება ამ კედლებს ამ კედლის სიმაღლე გახლავთ 271 მეტრი ხოლო 800 მეტრზე მეტი გახლავთ კალაპოტი მთლიანად წყლის რომელიც აწვება აი ამ კაშხალს წნევა მოკლედ მეგობრებო ჩვენ ახლა შემოვედით ბატონ გიორგი შამუგიასა და კობა მიქავას დახმარებით ანუ ადმინისტრაცია ინგლისის წარმომადგენლები წამოყვნენ და განახეს ახლა მიყოფებით ინგლისის მთავარ სამართალ პულთან ხო რამდენადაც ვიცი მართვის პუნქტი საიდანაც მდებარეობს ჰიდროელექტროსადგურის და მე ამდენადაც ვიცი ბატონ გიორგი აქედან არის გალში აგრეგატებისაკენ მიედინება გვირაბი ხო რომლის სიგრძე არის 15 კილომეტრი და მიედინება გალის რაიონისკენ სადაც მდებარეობს აგრეგატები და გამოიმუშავებს ელექტროენერგიას შეიძლება დავაფიქსიროთ აი ეს არემარე და შორს მოჩანს ალპური ზონა და მესტიის რაიონის აისკენას მივემართებით ახლა ჩვენ და უნდა ავიდეთ უშგულში არა მიშა კი ბატონო. დიახ, დავაფიქსიროთ ეს ყველაფერი. არ და შეხედო, რა გადავარდი. და გულმაგარია რა. ცივია რა, ცივია. ძალიან ცივია, ხო. მოიგე ბარო. მოგლე ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ახლა უკვე მივემართებით სვანეთისაკენ, ენგურჰესი დავათვალიერეთ, მიმყოფებით ენგურჰესის მისადგომებთან და მე ამ ადგილთან ამ ლოკაციასთან. ოკუპაციის დროს, დროებითი ოკუპაციის პერიოდში, 2008 წლის აგვისტოს ომის დროს, აი ამ ადგილზე იყო რუსი ოკუპანტებისა და აფხაზი სეპარატისტების პოზიცია, პოსტი, სამხედრო პოსტი, საიდანაც ისინი აკონტროლებდნენ სვანეთში მიმავალ ტრასას და პერიმეტრს. ეს ხედავთ რომ ის გათავისუფლებულია და როგორც წესი მალე გათავისუფლდება სულიად საქართველო ფსოუდან, ლესელიძიდან, ლაგოდეხამდე და როხის გვირაბამდე. ეხლა მივემართებით სვანეთში უშგულისაკენ, მოგეხსენებათ სვანეთი იყოფა ორ ნაწილად, ბალზემო სვანეთი და ბალზქვემო სვანეთი. ეს რაში მდგომარეობს? მესტიის რაიონის სოფელ ბეჩოში არის ბალის ქედი, რომელიც სვანეთს ყოფს ორ ნაწილად, ბალზემო სვანეთი და ბალზქვემო სვანეთი. იქ ჩვენ გველოდება უნიკალური სვანური კოშკები, რომელიც იუნესკომ კულტურული მემკვიდრეობის სიაში შეიყვანა და სვანური სალოცავები ქრისტიანული და ძალიან ბევრი სანახაობა და სვანურის სტუმარ მასპინძლობა და ვაჟკაცობა რაც თავარია ყველაზე მეტად. სვანებო გვიყვარხართ ძალიან. აიხარეთ. ეს
ცოტა როგორ არის ცი 1000 ხო იცი ყველა სხვადასხვა ისინი აქვს ეს ფორმები შეიძლება სხვასაც კონდეს რაღაც თქვენი სურათი დადებული ან არა კი ნე არა მე ბევრი საერთო მეგობარი როგორ ყოლებას რა მოძილი რაოდენობა ეგვა რა მე ჩემი ალტერნატიული ფეისბუქი თვითონ არ მინახია ხო და მე ველოდები და გამომიგზავნეთ დამატება და ვიდეოს გამომიგზავნეთ უღრმესი მადლობა ფედერიეს ჩვენს ადამიანებს მივდივართ სვანეთისაკენ უღრმესი მადლობა ენგურჰესის ადმინისტრაციას თანამშრომლებს აი ესეთი ყურადღებისათვის და ასეთი გულისხმიერებისათვის ჩვენ ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ დავათვალიერეთ და გისურვებთ წარმატებას და ბევრი ელექტროენერგია გამოემუშავებინოს ენგურჰეს და საქართველოს ეკონომიკა გაეძლიერებინოს გაიხარეთ კარგად აი ხარ ეს ახალი გვირაბი არ ვარჩევს აი ახალი